მოკლედ გავიაროთ თურქეთისა და საქართველოს ნაკრებების მომავალი, ძალიან მნიშვნელოვანი საფეხბურთო მატჩი. მოკლედ რა ხდება? 14 ოქტომბერს მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევზე ვეთამაშებით თურქეთს. და იცით, ეს თამაში შეიძლება გადამკვეთი იყოს ჯგუფში მეორე ადგილისთვის ბრძოლაში, ანუ პლეი-ოფის საგზურისთვის რა. პირველი რაც უნდა ვიცოდეთ, სიტუაცია ცხრილში მართლა კრიტიკულია. თურქეთს 6 ქულა აქვს, მეორეზეა და ცდილობს ეს ადგილი შეინარჩუნოს. ჩვენ კი 3 ქულით მესამეზე ვართ და ფაქტობრივად თუ პლეი-ოფზე ფიქრი გვინდა მხოლოდ მოგება გვწირდება, სხვა შანსი არ არის. გუნდების ფორმა ცოტა არეულია, ხო? თურქეთმა ჯერ ესპანეთთან წააგო ძალიან ცუდად 0-6, მაგრამ მერე ბულგარეთს მოუგო 6-1. ჩვენც მოუგეთ ბულგარეთს 3-0, მაგრამ აი ესპანეთთან დავმარცხდით 0-2. ისიც ვთქვათ, რომ ბოლო ორი თამაში თურქეთმა მოგვიგო, მათ შორის ევრო 2024-ზეც, გახსოვთ ალბათ 3-1. თურქეთი განსაკუთრებით სახში, რა თქმა უნდა, ფავორიტია. შემტევები ყავთ კარგები, ილდიზი, ჩალხანოღლუ. ჩვენგან კი საუკეთესო თამაშია საჭირო, განსაკუთრებით კვარასგან შეტევაში და მამარდაშვილისგან კარში. თუმცა აი სტუმრად თამაშის სტატისტიკა ცოტა გვაფიქრებს. ბოლო დროს მნიშვნელოვანი გასვლები ძირითადად წაგებით სრულდებოდა. ერთი სიტყვით, სასწორზე ბევრი რამე დევს. თურქეთი ცდილობს მეორე ადგილი გაინახოს, ჩვენ კი მხოლოდ მოგება გვჭირდება, რომ საკვალიფიკაციო რბოლაში დავრჩეთ.